Zahla, Ana Natsulis și Ulicia Gwertueba, ASV, parlamentarian, Masconda, s-a cumpărat emoții, urimi, martua, am tema ze, s-a cumpărat de blorganul și politicul iganska de bebis format și zgaprebit, ina sau unidan. Esmi si citata, șovi, armie, ce de mea, David Scheba, sucre, mi-eram de nedam, irobaz de, Ana Natsulis și Ulicia, mogesal, nu, vitkal, bato, nu, Ana, madloba, romunați, le-au gadat, se mașit, cuenta, și cred că vi guekneba, să vă rog, si urist, tan, mogu ia nebit, manam de, gaharia zgun dispoziție, cu ani smedit, cu el o devodit, bodis, chehtit, rom, am de han scalodinet, Ratom, rogor aghi cuamt cu un mat am poziționire bas, poulot tuara am istuis cu un imprident gamat le bas. Raime, asupra ta argumente tu ga iziare, trasa ta ca beca li luașuile cu un guațul vidai terșii. Tia, mă salvit, mi-a salvit, ma ura belsta, marfa, oela salian mi-a dat hoda, ma dloba githat aseve, tkwen, formula asta, oela, da muk idebel, da miugarzoebel, media sa șoale, bas romelic am, sa githeb, sa șukebdit, piruele veți utebida, roma ar copili, o media, da opozițiuri media. Sa zogadoeba, zalian didihani, verga wigebdit, rahteboda ik, da am avetros. Ძალიან სერიოზულად დაზიანდებოდა პროცესი. Ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, თითოეულ თქვენ ჟურნალისტს და თითოეულ ოპერატორს, იმიტომ რომ იქ იმ პირობებში მუშაობა ჩვენ ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ იყო ხშირად ადამიანური შესაძლებლობების მიღმა. Და ამიტომ ვისარგებლებ კიდევ ერთხელ ამ შემთხვევით და ყველა მედია საშუალების წარმომადგენელს, ვინც ადგილზე იყო და შეუძლებელი შეძლო და მოჰქონდა ინფორმაცია მოქალაქეებამდე. Ძალიან დიდი მადლობა გითხრათ. Ასევე რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა მაშველებს, სამხედროებს, რომლებიც რჩებიან და ჯერ კიდევ აგრძელებენ მუშაობას და ცხადია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა მოხალისეებს, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც აი ამ კრიზისულ მომენტში საკუთარი უსაფრთხოების რისკის ფასად შევიდნენ იქ და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთეს. Ახლა იმაძე, ვინც თქვენგან მადლობას არ იმსახურებს, ხელისუფლებაზეა საუბარი, ხო, ვიდრე შევაფასებთ მათქმედებებს. ბექალი ლუაშვილი პარტია საქართველოსთვის, მათი პოზიციონირება თქვენას გეუბნებათ. Mirchevnia, tchadia, rom, vihot, vitare, bașirodesat, da im sahurab, da heli supleba, anu politicul tam de obispirev, gulishop, matlobasta, guzfat, mi da githat, rom, arga, mi girde, da mat, tu ismat lobist, mami, uhad, mi sa rachuen politicuri, schosfa politicul harev, armovat, gent, mi armi, cer, smat lobist, mada, mi ane bistuis, mi tumetes, neta, copili, ho, vitare, barodesat, isini, sorat, da efectuat, imokmete, neta, ase copili, ho, da, copili, ho, uite, ase tmzime, ვითარებაში. Რაც შეეხება ჩემს კოლეგებს, ხომ ამ შემთხვევაში ჩემს წინა გამომსვლელს და ზოგადად რაც ეს დისკუსია რომელიც გაიშალა, ძალიან გულწრფელად უნდა გითხრათ, როგორც ვცდილობ ხოლმე ყოველთვის, ვიყო მედიასთან და საზოგადოებასთან გულწრფელი, არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი ცდუნება, რომ მე შევიდე ამ დისკუსიაში, მაგრამ პრინციპულად არ შევალ ამ ყველაფერში და არ შევაფასებ არც გახარიას გუნდის პოზიციას და არც ნაციონალური მოძრაობის პოზიციას ტაქტიკური თვალსაზრისით, არა იმიტომ, რომ ყველაფერში ვეთანხმები რომელიმე მათგანს და არ მაქვს ჩემი მოსაზრებები, როგორც ჯობდა ამ პროცესის წარმართვა ორივე მხრიდან. Არამედ იმიტომ, რომ ახლა პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ საკითხი არ გადავიდეს სხვა დეტალებში. Ეს ტექნიკური, ასე ვიტყოდი, პროცედურული საკითხებია დიდწილად და მე არ მგონია, რომ სწორია ადამიანებს, რომლებაც უდიდესი ტრავმა მივიღეთ ყველა შოვის მოვლენების შედეგად, მაყურებელს უნდა ვასმენინოთ. Ai ეს პროცედურული თუ სხვა ტიპის მოსაზრებები პროცესთან დაკავშირებით. Ეს არა, ამას უნდა ამას უნდა სამსუხაროდ სწორედ ამ პროცედურებზეა დამოკიდებული მაყურებელი საზოგადოება მიიღებს თუ არა შოვის ტრაგედიაზე ამომწურავ პასუხებს ხელისუფლებისგან. Diah, tunca meu picrop rom, aciori sam parlamentșitski, am mucovașitski, copila momente, bi beur sferuit, coi n-am dulat, magram, copila momente, bi rode sa ciuen opozicia, ska guza via, zalien seriozuli, samușau, ovelguari, საჯარობის გარეშე და ამის შედეგი იყო მაგალითად სასამართლო საკითხებზე გახსოვთ თქვენ უპრეცედენტო ფაქტი, როდესაც ორი კვირის განმავლობაში ოცნება იყო კუთხეში მიყანებული და მათმა
საბოლოო მოქმედებებმა იმაზე უფრო სწრაფად და ნათლად დაადასტურა, რაც კომისიას უნდა შეესწავლა და დაედასტურებინა. გახსოვთ თქვენ ხომ? Ეს ხომ არ გონია ვინმეს რომ ჰაერიდან ჩამოვარდა. Ეს იყო ძალიან სერიოზული სტრატეგიულად დაგეგმილი და სკრუპულოზურად გაწეული რამდენიმე ადამიანის მუშაობის შედეგი ოპოზიციაში. Ამიტომ მე მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Ხა ერთიანობაზე ბევრი ახლა საუბარი და მე პოლიტიკურ ერთიანობას არ ვხედავ როგორც ერთადერთ სწორ გამოსავალს მოცემულ ვითარებაში, მაგრამ ტაქტიკური კოორდინაციის თვალსაზრისით მგონია რომ მეტის გაკეთება არის შესაძლებელი. Თორე იცით რომ მე არ მიჭერს თუ ხედავ რომ ვინმე უსამართლოდ იქცევა მათ შორის ოპოზიციაში, არ გამიჭირდება ამისთვის სახალის დარქმა, უბრალოდ ვფიქრობ რომ ცოტა მეტი სამუშაო არის გასაწევი და მაყურებელი თვითონ მიხვდება ამ სიტუაციაში. ჩვენთვის მთავარი არის რომ კომისია შეიქმნას. კომისიის მომხრეთა ჩვენ პირველი ვასგიდან. იმიტომ რომ მომხრე ადამიანები მსახურებენ სიმართლეს და ამ სიმართლემდე რა გზებით მივალთ, ეს ჩვენ უნდა მოვაგვაროთ როგორმე ოპოზიციამ შეგნით. რაც შეეხება კომისიას. დიახ, ყველა ფორმატს, ყველა შესაძლებლობის გამოყენებას, ყველა ბერკეტს ლელო დაინიცირებს ამას თუ სხვა. Ყველაფრის მიუხედავად შესაძლოა ტაქტიკაში არ გქონდეს სრული თანხმობა, მაგრამ ეს ჩემთვის არის მეათეხარისხოვანი ამ წუთში, იმიტომ რომ ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია სიმართლის დადგენა. სიმართლე, ეს სხვა შორის არის ადამიანის უფლება. Ეს აღიარებული უფლება, უფლება სიმართლეზე, ეს არის თანამედროვე ადამიანის უფლებათა სამართლის ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, რომლის დასადგენად ძალიან დიდი ბრძოლა იქნა გაწეული არაერთ ქვეყანაში, რომ ადამიანებმა მიიღონ სიმართლე, მათ შორის ჭირის უფალმა მიიღონ სიმართლე. ეს არის უფლება. ფუნდამენტური უფლება. სხვათაშორის გამთვლელი უფლება, გალბატონო ანა, ხშირად როცა თქვენ მოითხოვთ საგამოძიებო კომისიის შექმნას შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით, პასუხობენ, რომ პარლამენტარს ბევრი სხვა ძალიან ეფექტიანი მექანიზმი აქვს ხელში, მათ შორის შეგიძლიათ დაიბაროთ მინისტრები და დაიბაროთ კიდევაც და სექტემბრის შუა რიცხვებიდან მოვლენ და გასცემენ ინტერპელაციის ფორმატში, შეზღუდულ ფორმატში კითხვებს პასუხებს. ასევე თქვენ გაქვთ სადეპუტატო კითხვების გაგზავნის უფლება და ამით ისარგებლეთ. 45 კითხვა გაგზავნეთ და როგორც თქვენ გუშინ გვითხარით სპეციალურ ბრიფინგზე, არც ერთი პასუხი არ მიგიღიათ პროკურატურის გარდა, სადაც უბრალოდ განგიცხადეს რომ გამოძიება გრძელდება, რაც ისედაც ვიცი. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. დიახ, იმავე დღეებში მე გავგზავნე ძალიან კონკრეტული, ძალიან დეტალური კითხვები ყველა სახელმწიფო უწყებასთან, პრემიერიდან დაწყებული სამუშაო სამსახურის ხელმძღვანელობით დასრულებული. ასევე გავგზავნე ჯანდაცვაში, მოვიკითხე დაზარალებულებს საერთოდ რა იმეს თუ სთავაზობენ ან გეგმაში მაინც თუ აქვთ. სხვათა შორის ასევე მოვიკითხე სამუშაო სამუშაოებში ჩართული ადამიანების სამუშაო პირობების შესახებ ინფორმაცია და ცხადია კრიტიკული კითხვები იმასთან დაკავშირებით, როგორ ხდებოდა ვითარების მართვა, რა ფორმატში ხდებოდა, საერთოდ ვინ იყო იქ პასუხისმგებელი პირი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით, რომ კამერების წინ პოზირებდნენ საერთოდ არადაკავშირებული ადამიანები ამ საქმესთან და საოცარ განცხადებებს აკეთებდნენ, ხომ? Arts ert kitkhvaze 45-დან სახელმწიფო უწყებებს არ აქვთ პასუხი. Ამიტომ იყო რომ დღეს დარბაში ვერავინმე შემოვიპასუხა ამასთან დაკავშირებით. ჯერ ერთი მაყურებლისთვის ძალიან მოკლედ მინდა განმარტო, რომ დიახ, პარლამენტში არის რამდენიმე ფორმატი თუ ბერკეტი, დაწყებული დეპუტატის კითხვიდან ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ხადია კომისია, მაგრამ ესენი არ არის მექანიზმები, რომელიც ერთმანეთს ანაცვლებს. Არა. ყველა აქვს თავისი დანიშნულება და შოვის კატასტროფის მასშტაბი არის ისეთი, რომ ის იმსახურებს, რომ ყველა მექანიზმი იყოს გამოყენებული. რატომ? იმიტომ რომ ეს არის იმდენად კომპლექსური საკითხი. მე ერთხელ ვთქვი და კიდევ ძალიან ხაზგასმით მინდა გავიმეორო, ჩვენ ვიცით, სხვა შორის ჩემმა თანაგუნდელმა ლევან სამუშიამ გამართა ამასთან დაკავშირებით ბრიფინგი, გახსოვთ და მოითხოვა გამოძიება და მხოლოდ მე ამის პასუხად მეორე დღეს გავიგეთ ჩვენ, რომ გამოძიება იყო ფორმალურად დაწყებული, ხო? არასწორი უწყების მიერ, არასწორი კვალიფიკაციით, მაგრამ ფორმალურად დაწყებული, თუმცა მე ხაზგასმით მინდა გითხრა, სისხლის სამართლის გამოძიებას არის უმნიშვნელოვანესი მსგავს თემებზე, მაგრამ სისხლის სამართლის გამოძიებას აქვს თავისი ლიმიტები, თავისი შეზღუდვები და კატასტროფის ის მასშტაბი, რაც ჩვენ გვაქვს შოვში, ამას ვერ დაიტევს მხოლოდ სისხლის სამართლის წესით საკითხის გამოძიება. ამას ჭირდება ფართო ინტერდისციპლინარული მეცნიერული შეხედვა. რატომ? აი აქ მივდივარ ყველაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანთან.
ჩვენ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, იმის მიუხედავად, ვინ პოლიტიკური მდინარის რომელ მხარეს გავართ, გჭირდება თუ არა გარანტია, რომ ხვალ იგივე ან მსგავსი რომ მოხდეს. ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ხო არ ვართ ამისგან გარანტირებული, რომ არ მოხდება. ჩვენ ხო გჭირდება გარანტია, რომ იგივე არ დაგვემართება. Ყველას ხო ეს ხო ხო აი მითხარით ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ არა, მე არ მინდა ამის გარანტია. Ეს ხო ყველას გვაერთიანებს. Მეწყერი და ღვარცოფი და მიწისძვრა და დენი და გაზი ადამიანს პოლიტიკური შეხედულების მიხედვით ხო არ გაასხვებს. Ეხლა მე მინდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგაწოდოთ და გთხოვოთ ფორმულას და სხვა ტელევიზიებს, რომ ამ ასპექტსაც დაუთმოთ ყურადღება. 2015 წელს ვერეს ტრაგედიის შედეგად ჩვენ ასევე გვქონდა ძალიან დიდი ადამიანური მსხვერპლი. Მოიკითხეთ, რა ხდება ამ საქმესთან დაკავშირებით ქართულ სასამართლოში. Მაშინ მე ვიყავი საიას თავმჯდომარე, ჩვენ დავიწყეთ დაზარალებულების ინტერესების წარმოდგენა სასამართლოში. საიამ ამ პერიოდში გამოიწვია მეოთხე თავმჯდომარეა ჩემს შემდეგ, მეოთხე თავმჯდომარეა ორგანიზაციის. Და ეს საქმე დადის მოჯადოებულ წრეში ქართულ რეფორმირებულ სასამართლოში. Მოიკითხეთ, რა ხდება და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებმაც, რა ვიცი, ოჯახის წევრები დაკარგეს და მიუხედავად ამისა ჩაიცვეს რკინის ქალამნები და ქართულ სამართლოშიც კი ცხადია სტრასბურგის იმედით საბოლოოდ სამართლის ძიების პროცესში არიან. მოიკითხეთ, რა ხდება ალეკო ცხეთიშვილის შვილის საქმესთან დაკავშირებით, კაცს, რომელმაც შვილი დაკარგა და უდიდესი მადლობა ჩემი კოლეგა და მეგობარია და საჯაროდ მინდა ვთხრა, რომ იპოვა თავის თავში ძალა და დაიწყო სამართალწარმოების პროცესი, რომ თბილისის ზღვაზე შესაბამისი გამაფრთხილებელი ნიშნები განთავსდეს, რომ ყოველწლი 22 ადამიანი მარტო წელს დაგვეყოფა ორი თვის განმავლობაში. 22 ადამიანი საქართველოს ყველა ქვეყნისთვის ტრაგედია, საქართველოსთვის ეს რა მასშტაბია. Და რა როგორ დაატარებს წრეზე თბილისის მერია და GVP ამ ადამიანს? სიმართლის ძიებაში და რატო დადის ეს კაცი სასამართლოში, იცით? სხვისი შვილები რო დაიცვას, სხვა სიცოცხლეები რო გადაარჩინოს. Და აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა შოვის ტრაგედი დაზარალებულ იმ ადამიანებს, რომლებმაც ასევე გადაწყვეტეს, რომ სასამართლოში იდაონ. ჩვენ ცხადია ყოველას ძალიან კარგად გვესმის, რომ გარდაცვლილ ადამიანს ვეღარ დააბრუნებს ვერც ქართული და ვერც ევროპული და ვერანაირი სასამართლო. მაგრამ კიდევ ერთხელ ისინი იმსახურებენ სიმართლეს და მეორე, ჩვენ იქნებ სხვა ადამიანების დაცვა და გადარჩენა შევძლოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელმაც ყველა უნდა გაგვერთიანოს. არ შეიძლება აქ ვიღაცამ თქვას, რომ იცი რა, მე არ მაინტერესებს ეს საკითხი, როგორ საკუთარი შვილის უსაფრთხოება ადამიანს შეიძლება არ აინტერესებდეს, ან გვინდა სხვისი შვილი ის. ბავშვი ხო ბავშვია, მას ხო პოლიტიკური კუთვნილება არ გააჩნია. Ამიტომ არსებობს პრეცედენტები საერთაშორისო მასშტაბითაც, როგორც იურისტი თქვენ თავად დაგვიდასტურებთ, როცა სახელმწიფოს დაევალა ზიანის ანაზღაურება ასეთ შემთხვევებში, როცა უსაფრთხოება სიცოცხლის უფლება არ იყო დაცული. Да, сгапрებს გუყებოდა დღეს აქ ქართული ოცნების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომ ბუნება და კატასტროფა და სხვათა შორის ტროლებს და ბოტებსაც ეს ჰქონდათ. ეხლა ვინ მე გონია რომ გამაფრთხილებელი სისტემა რატომ არ იყო რომ გაქცევისთვის საკმარისი დრო ჰქონოდათ ადამიანებს, ეს არის კითხვა. არ გვესმის რას ნიშნავს ბუნებრივი მოვლენები. ეხლა ვინ მე მართლა გონია რომ ამდენი ინტელექტი არ არის ოპოზიციაში ან იმ ადამიანებს შეიძლება კითხვას ვამდე. ა ბუნებრივი მოვლენებზე არ არის საუბარი მეწყერზე, მიწისძვრაზე, წყალდობაზე და ასე შემდეგ. აქ საუბარი არის რაზე? სახელმწიფო რატო იქნება ადამიანების მიერ? ზუსტად მაგიტო, რომ აი ესეთი მათ შორის ბუნებრივი კატაკლიზმა რო ხდება და უბედურება რო ხდება, მაგისთვის გჭირდება ჩვენ სახელმწიფო რა ამაზე იყოს ჯერ ერთი ეფექტური პრევენციის და მონიტორინგის სისტემა და მერე იყოს ეფექტური რეაგირება და არა ის რომ 3 საათ ნახევარი ჭირდებოდეს თბილისიდან შოუში ვერტფრენს და თან ეს არ იყოს სამაშველო ვერტფრენი და ქვეყანას თან გეძახდეს რომ სამაშველო ვერტფრენი ვერაფერს ვიზამდაო, მაგრამ თან გეუბნებოდეს რომ ვიყიდი ამ ვერტფრენს, ხო? აი რამდენი ურთიერთგამომრიცხავი ხო ამაზე აღარ შეიძლება ტექნიკური ნაწილი ნამდვილად აჩენს ძალიან დიდი ნიშნებს. ნამსჯელი აქვს საერთაშორისო სამართალს უკვე, ნამსჯელი აქვს სტრასბურგის სასამართლოს სწორედ ასეთ მეწყერთან დაკავშირებულ საქმეზე. რუსეთი იყო მოპასუხე თუ გაინტერესებთ. და რუსეთი ზუსტად იმას ამბობდა, რასაც ქართული ეცნობა, რომ რა უქნა თუ ეხო ბუნებრივი მოვლენა იყო. სამართალმა უთხრა, რომ ბუნებრივი მოვლენა ყველგან შეიძლება მოხდეს, მაგრამ შენ სახელმწიფო იმიტომ ხარ, რომ შენ ამ კრიზისის დროს რას აკეთებ და როგორ აკეთებ, ჯერ როგორ ემზადები? როგორ ემზადები ამისთვის? ვერტფრენი რო არა გაქვს, მაშველებს რო შესაბამისი მეწყერზე სასიარულო დანადგარები არა აქვს და ასე შემდეგ. მომზადება ამ ყველაფრისთვის და რეაგირება და რა თქმა პოლიტიკური თავი, პოლიტიკური თავი ამ ყველაფერს, თორე იმ ბიჭებთან ჩვენ მადლობის მეტი არაფერი არ გვექნის.
Bunăbrivia, da. Politicuri tavi s-a dar i-am proces. Da, acceptați gata ta națiunilor. Cartul este bat, tot ce e magazia de la Mașuele, Svebcuit, da, mat, egreț, odebu, cașave, bazea sau bari. Bunăbrivia, ce e cu tovi magalita? Da. Ai mașoale, bisamu și-au pirobebze, e tot rata o arse, men pasuhs. Ram denat adecvaturia, Matia, șomisa ne-a scăurat socialul Ridatsua. Rogori samu și-au pirobebze, ori Adamien, da, gocupa samu și-au obișnuit să-l obistros. Es mai înțarunda, e tot gangaș și signali, roi samu și-au obișnuit arestoratari de gmili, da, mazep specialiste, bi-o să-i rezolv sau grup. Deci, specialiste, zemi, da, cu auri situa. Romelta, gașa, obitare, cartul, sunt vedea, ca Adamien, sunt să sac, sodna, da, e obne bine, ro, ai aset, uitare, bașa, sunt mai exce, da, imis magiura, ro, ahla, mai cartul, sunt vedea, i kete, hoet, ebo, de sam, halt, modit, halt, da, mi džekit, da, și mai cum ne vine, ciste, mă rog, hvala, aset, eu obi dure, par, da, mi martos. Mati, gașa, obitare, da, ca o buli. Mati, na tot imis, ro, zruna, des, ro, Adamien, ro, sunt să-ți meține, ro, sodna, ca mod stile, ba, da, esmit. Esmit sistema rogum da igos. Ai prevenție sistema zero la pare copii. Armi do de hamis cum am. Prevenție sistema zero la pare copii. Te vdo răgze. Vizdrosat da montajul da shake na este cap trebuie sistema. Să dari să dami ani eron gairos care montat fi eron ulis agent os cam scoane. Nu mai kit xosuim. Chef toi cartul este bizet olis ședegat. Dar este olis politic ședegat. Să schorari să dami ani. Hai să schiarari. Sacmarisat, argi specialist, ai mistuis rasahši aricite, smagram, sistema și agarari este damien. Da, beuris, hoașe, guli, hoai, am trebuit să-l umbești, un rahet, arehi, zalian competentura, tam sa kit, his analizis, gamțel, ia damien, bine, omle, bici, cartul lui Snobis, tauroba și scoas opoziție, ze mușa obține, sajaro mohelebi, arehi, omle, zagarari, între sistema și. Codne ადამიანები, რომლებიც სისტემის შიგნით განგაში სარებს სემენ ხოლმე, არ მოსწონთ ამათ და არ ეწყოთ. Ეს არის პრობლემა. Რა არის დაპირებები, მრავლად იძებნება ქალბატონო. Ეს საკითხი არის პოლიტიკური. Დიახ, თუ მართლაც ჩვენ ვიცით, რომ დაზარალებულების ნაწილი აპირებს სასამართლოს გზით წასვლას და ეს როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან კარგი მაგალითი იქნება სხვებისთვისაც, რომ მომავალში სხვა ადამიანების სიცოცხლეები გადაარჩინონ. Მოკლედ, ბევრი ისეთი თუნდაც ზეპირი განცხადება იძებნება, რომ tu Levan Davidashvili 5 წლის წინ კვირდებოდა რომ 2-3 წელიწადში სრულად იქნებოდა გამაფრთხილებელი სისტემები უფრო მეტი ზღარიბაშვილი ამბობდა რომ SMS-ით მივიღებდით შეტყობინებას რომ რაღაცა ბუნებრივი ასე ვთქვათ მოვლენა იწყება და ჩვენ უნდა გავიქცეთ უსაფრთხო ადგილას არც ერთი ამ პირობიდან შესრულებული არ არის ეს ალბათ არგუმენტებად გამოადგებათ ასე ვთქვათ სასამართლოშიც ამ მოქალაქეებს ქალბატონო ანა მოკლედ ბოლოს აუცილებლად ძალიან მოკლედ უნდა კითხოთ თემაზეც რომელზეც თქვენ ამახვილებთ ყურადღებას ამას ლობირებთ ეს არის რიკოთი რომელიც თქვენი პარტიის ინფორმაციით არ არის უსაფრთხო და ასევე ყოველდღიურად რისკის ფასად უჯდებათ იქ მოქალაქეებს გადაადგილება თქვენ ლობირებთ ამ თემას ამბობთ რომ საერთაშორისო აუდიტია ჩასატარებელი არა მხოლოდ სამუშაოების ხარისხთან ასევე ფინანსურ გამჭვირვალობასთან დაკავშირებით რა ეტაპზეა ეს პროცესი თქვენი მოთხოვნა პროცედურულად რამე სიახლე ხომ არ არსებობს გითხარით და დაგემშვიდობებით de a im camut stile bise acu doza romelii chen guacus da samtu xarot talian zimeas camut stile bata talian peuri magalitis motana shagut zile rot samati age buli xidi tura vista age buli squarei tu pantan tu as chen de camusta romi cu talian seriosuli riski chen soli pataluri chen tu abit guacus xos au bedurat de xe bise chamon greva dase chen de da amase mateba is concretul shaknili crizi severi cu cer romosat mohvari cu tis dake tu axoi rato dai ke tari cu tiram din gemu საფრთხების გამო დაიკეტა. Იმ თხოვარ დაკეტილა რომ რაღაც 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 ხატავდა და თვალ შეუშლიდა მანქანები. უსაფრთხების გამო მოუხდათ მათ რამდენჯერმე დაეკეტათ რიკოთი, ხო? Და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, უზარმაზარი მნიშვნელობის პროექტი და ჩვენ აქ არა გვაქვს უფლება, აქაც იგივე, ხო? ყველა უსარგებლობთ. Mi-e susargeblob, da, s-a politicul țarul, da, o dată s-a cartul sargeblob, horicot, da, am dom. Hazgas mi-e tuit, ce arată s-a ugrobt, audit, zai, cade ero, finanțuri audit, mișnovani, am agram, ce nu, irule s-a ugrobt, usapt hoevi s-a audit, zai, rom, ce nu condes, mesame mharis, hridan, nu, vința șelepsi mi-e hridan gheara, mesame mi-uk erdzovelim haris, competenturim haris, hridan, concret uli, garantie bi, cum ca itiș. Ara, gismet, Eterși, ca și calbătă noană. Tehnicului, harvă zic, guacs.
მოკლედ როგორც ჩანს ანა ნაცროშვილს უნდა დავემშვიდობოთ, მადლობა მას რომ მიიღო მონაწილეობა გადაცემაში.